პროექტის დებატები უკეთესი პროფესიული განათლებისთვის ფარგლებში მასწავლებელთა პირველი ეროვნული კონფერენცია გაიმართა. პროფესიული სასწავლებლების პედაგოგებს დებატების კლუბის გამოცდილმა ხელმძღვანელებმა საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს. კუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში დებატების კლუბები თბილისსა და ქვეყნის რეგიონებში შეიქმნა. ასევე განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით სკოლებში აქტიურად ისწავლება დებატები როგორც არჩევითი საგანი. ინიციატივა, რომ დებატების ტექნიკები ისწავლებოდეს როგორც ზოგად განათლების საფეხურზე, ასევე პროფესიული განათლების საფეხურზეც. ეს არის ძალიან ეფექტური მექანიზმი იმისთვის, რომ განავითაროს ახალგაზრდებში ნებისმიერი ასაკის ადამიანში განავითაროს კრიტიკული აზროვნება, პატივისცემა განსხვავებული აზრის და სწორედ ეს არის საფუძვლები დემოკრატიული საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის. ვიხარია, რომ ჩატარდა მასწავლებელთა კონფერენცია. მთელი ამ წლების განმავლობაში ათეულობით მასწავლებლის მომზადება და გადამზადება მოხდა. ათეულობით სკოლაში არის დებატ კლუბები და დებატები როგორც არჩევითი საგანი. დაგროვდა ძალიან დიდი გამოცდილება, რაც უკვე საშუალებას იძლევა, რომ ჩატარდეს უკვე მასწავლებელთა კონფერენცია. ჩვენ გვქონდა სერტიფიცირება ყველა იმ პედაგოგის, რომელმაც აქტიური მონაწილეობა მიიღო მასწავლებელთა პირველ ეროვნულ კონფერენციაში, რომელიც დებატების საგნის სწავლებას ეხებოდა, როგორც ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ასევე პროფესიულ და უმაღლეს სასწავლებლებში.